აბა ისა, აქ არ უნდა იყო. და ეხა სად ვართ, რა ქვია ამ სოფელს? როგორ? მაცადი. გამარჯობა. მე თეო ვარ, ჟურნალისტი და ამბების შემგროვებელი. ეს კი ჩემი YouTube არხი. ეს კი ჩვენი YouTube არხი, ასე აჯობებს. ეს კი ჩვენი YouTube არხი მოუბარია, რომელსაც ჩემს მეგობართან და არაჩვეულებრივ ოპერატორთან ზურასთან ერთად ვაკეთებ. შემთხვევითი არ არის, რომ მე დღეს ეს ქუდი მახურავს და ალბათ კადრში ცხენსაც ხედავთ, იმიტომ რომ ჩვენი დღევანდელი ეპიზოდის სტუმარი თუ მასპინძელი არის ახალგაზრდა ცხენების ექსპერტი და ცხენების მოყვარული გიგა ხარხელაური, რომელთანაც ჩამოვედით თიანეთში, სოფელ დევენაანთხევში, იმედი მაქვს სწორად ვამბობ ამ სახელს და გაგაცნობთ მოკლედ ჩემს პერსონაჟს და მოგიყვებით ძალიან საინტერესო ისტორიას მასზე, მის საქმიანობაზე და მის გეგმებსაც გავიქებთ. აუ, ნახე, წეღან იქით დამდევდა. აუ, მოვიდა ჩვენი მასპინძელი. ანუ ცხენები გყავს გაშვებული ხოლმე ესე საძოვრებზე? საძოვრებზე არიან გაშვებულები და ვცდილობ, რომ მაქსიმალურად ბუნებრივ პირობებში გავზარდო, რომ შეგუებულები იყვნენ რელიეფს, სხვათა შორის ცხენი არის ძალიან ასე ვთქვათ, ცარიელაკუნთოვანი მასაა. ხო. და ყოველდღიურად ცხენმა რაღაც გარკვეული რაოდენობა, დისტანცია უნდა იმოძრაოს და ჯერ ზრდის პროცესში ძალიან კარგი და მნიშვნელოვანია ეს და მერე მეორე კიდე ის, რომ თან იკვებებიან გარეთ. თან იკვებებიან, ძალიან მარტივია ესე ცხენის შენახვა. და ზაფხულში ეხლა ისინი რამოდენიმე დღეში მთაში წავლენ კვიცებთან ერთად. ანუ უბრალოდ ველოდები ხოლმე იმ პერიოდს, რომ კვიცები ცოტა გაიზარდნენ, რომ მთაში დამოუკიდებლად ცხოვრება შეძლონ და ზაფხულში არიან ხოლმე მთის საძოვრებზე. ყველაზე კარგად სადაც არ უნდა ვიყო, მაინც აქეთ მეჩქარება და ეს ის ადგილია, სადაც მინდა რომ ვიყო და ვიცხოვრო. აქ დავიბადე, გავიზარდე ძალიან ღრმა ბავშვობიდან პაპაჩემი მსვავდა ხოლმე ცხენზე და ხელით დამატარებდა ხოლმე რა. და ცხენების და ცხოველების სიყვარული ზოგადად პაპაჩემისგან მოდის. სამწუხაროდ ძალიან მალე დავკარგე პაპა და მერე მომიწია ცოტა მარტოს გაგრძელება ამ ცხენებთან ურთიერთობის. სოფლის დუღაბი იყო ერთადერთი, რითაც შეიძლებოდა რომ დავკავებულიყავი რა იმ მომენტში. მერე გავიდა წლები, უფრო რა დავწყვიტე რომ რაღაც პროფესიონალურად მომეკიდა ამ საქმისთვის ხელი. მერე მოვხვდი უბრალოდ საცხენოსნო ტურიზმში ჩემი მეგობრის დახმარებით. შემდეგ უფრო მეტი პერსპექტივა გამოჩნდა და გერმანიაში დამპატიჟეს რაღაცა ასე ვთქვათ კვალიფიკაციის და ცოდნის გასაღრმავებლად. მერე იქ რო ვიყავი ხოლმე მახსენდება რომ სულ ფიქრობდი საქართველოში დაბრუნებაზე და იმას მივხვდი იქ ყოფნით თუ რამხელად დიდი პოტენციალი მქონდა საქართველოში. და ერთი სული მქონდა რომ დავბრუნდები და ჩემ ქვეყანაში რაღაცას გავაკეთებ, აუცილებლად გავაკეთებ. როგორც კი საქართველოში დავბრუნდი, რაღაც ესე მოხდა რომ რაღაც ძალიან კარგმა ხალხმა რაღაცნაირად ერთმანეთი აღმოვაჩინეთ, ესე სრულიად შემთხვევით. დავიწყე მუშაობა კახეთში ლოსთრიჯის რანჩოზე და როდესაც ლოსთრიჯისთვის დავიწყეთ ცხენების ყიდვა, გაახლება, გაკეთება ბევრი რამის, მაშინ უბრალოდ ერთ-ერთი საქართველოს ერთ-ერთ რეგიონში ვიყავით ცხენების ბაზარზე წასულები ცხენების შესარჩევად და იქ ვნახე ესეთი რაღაც, რომ ცხენები ახალგაზრდა კვიცები მიყავდათ სახორცედ და რაღაც ძალიან ცუდი პროტესტი გამოიწვია ჩემში და უბრალოდ რა ფულიც მქონდა ყველაფერი, რასაც შემეძლო რომ მეშველა, ვუშველე და წამოვიყვანე. ეს არის პირველი მერცხალი, პირველი ეს იყო, რომელიც ვიყიდე რემისთვის. ანუ ეს ვიყიდე თავის შვილთან ერთად და ეხლა ცხოვრობს. და ამას ზარი რატო უკეთია მაინც და მაინც? უფრო ანუ მეტად ლიდერი ტიპია რა და დადის შორს და მთელი ჯორი დაყვება ამას. და მოკლედ სადაც ეს არის, დანარჩენებიც იქ არიან და ხმა რო გავიგოთ სად არიან, რომ შევამოწმოთ. მარტო უყეთია ეს თავის ლიდერი ქალი, ჯგუფის ლიდერი ქალი. ხო და ნომერი პირველი იყო ეს. ხო ბატონო. ხო. ეს არის ეხლა 8 წლის და ცხოვრობს თავის შვილებთან და უკვე შვილიშვილებთან ერთად. ვაუ, აი. ქალი მოსწრებული, შვილიშვილები ყავს. დანარჩენი ცხენები ზოგი ჩემთან არის დაბადებული და ზოგი შეძენილი მყავს რა. ოღონდ ამას დაჭირდა რა ახლოებით 5-6 წელი რა. რომ აქამდე მოსულიყავი და მართლა კაი ხარისხისები მიმევა. დავიწყე ცხენების შესყიდვა და გერმანიაში რა მიმართულებითაც ვიყავით endurance riding სფერო, ესეთი მიმართულება. დავიწყე ჩვენი ცხენების ადგილობრივების გამოკვლევა ამის მიმართულებით და ძალიან კარგი შედეგები აჩვენეს ადგილობრივმა ცხენებმა ამ სპორტის მიმართულებით. Endurance არის სპორტი საერთაშორისო, რომელიც კლასიფიკაციით არის მსოფლიოში მეორე ადგილზე. ეს არის დიდ დისტანციაზე ცხენების შეჯიბრი, რომელიც არანაირ ძალიან დიდ ძალისხმევას არ მოითხოვს მხედრისგან, უბრალოდ არის გამძლეობა, ცხენის სიჩქარე არის მაქსიმუმ 20-25 კილომეტრ/საათ სიჩქარე. თან ყველაზე კარგი მიმართულება ეს არის, რომ ყოველი 30 კილომეტრის შემდეგ ან 20 კილომეტრის შემდეგ გვხდება ვეტერინარული კონტროლი და ვეტერინარები წყვეტენ ცხენს შეუძლია გაგრძელება შეჯიბრის თუ არ შეუძლია. ეს არის ძალიან ჰუმანური სპორტი. ჩავატარეთ ერთი წლის წინ პირველი ენდურენსი. ჩემთვის ძალიან სასიხარულო და საბედნიერო იყო ეს, რომ თუშურმა ცხენმა მოიგო პირველივე შეჯიბრი. თან დაიმსხვრა სტერეოტიპი, რომ ქალმა გაიმარჯვა გოგომ. და წელს უკვე მეორე შეჯიბრი იყო, რათაც თუშურმა ცხენმა კიდევ გააუმჯობესა შედეგი და კიდევ მოვიგეთ, ასე ვთქვათ. ძალიან კარგი იყო, რომ დავიხმარეთ ევროპელი მსაჯები და ვეტერინარები. ყველაზე კარგი კიდე ის იყო, რომ საერთაშორისო სტანდარტით დავიწყეთ პირდაპირ. ესე მეც გამისწორდებოდა ესე რომ ვინმე ეფერება. არაფერი არ იცის, მაგრამ ზარის ხმა გაისმება სავარაუდოდ. შეხედა, კამერა შეხედა. კაი ჯიშიც ხარ შენ? ეხა მეორე მხარეს მომხანეო. გაგების დონეზე გავიგე. გაგების დონეზე გავიგეთ. ეს მალე გააჩნს. ოღონდ თეოს ნუ დაარქმევ ხო? დავარქმევ. ანუ 5 წლის არის და 20 ცოლი ყავს. ოღონდ თან ისეთი ერთგულია თავისი ცოლების, რომ ეხა თუშეთში მიყავს. და სხვისკენ არ იხედებაო, გიგა ამბობს. ეხა მომიყევი აი ამათ ცხოვრების წესს, აი წეღან რო ამბობდი რომ დავუშვათ ერთი ულაყია 20 ფაშატი და აი რაღაცა როგორი ესა აქვს. მოკლედ, წესრიგი თავიანთი. რაც აი მაგალითად სხვა დანარჩენი ჯიშ ცხენებთან განსხვავდება, უფრო კავკასიურ ცხენებს ართ, ეს ჯოგურად ცხოვრების სტილი, ასე ვთქვათ რა. ერთი ულაყი რამდენი ფაშატის მოვლასაც შეძლებს აყავს. აკეთებს ოჯახს, მის უსაფრთხოებაზე მის უსაფრთხოებაზე ზრუნავს, შეუძლია გამრავლდეს, რაღაცა რაოდენობას თვითონ წყვეტს, ასე ვთქვათ, შეკრავს ამ რაოდენობას და მერე იწყებს ამათზე ზრუნვას და გამრავლებას. ეს ჯოგურად ცხოვრების სტილი ეს კავკასიურ ცხენებში არის უფრო მეტად. არა აქვს ამის უნარი არც ინგლისურ, არც არაბულ ცხენს, სხვათა შორის. საინტერესოა, ხო? თუშურ ცხენს რაც შეეხება, ეს არის უნიკალური ჯიში, რაც გამოირჩევა გამძლეობით, დიდ დისტანციაზე გადაადგილებით და ალბათ ვფიქრობ, რომ ერთადერთი ჯიშის ცხენები არიან არა მარტო კავკასიაში, არამედ მსოფლიოში, რომლებსაც შეუძლიათ ალპურში და ყველაზე მაღალ მთიან და ცუდ რელიეფზე გადაადგილება უსაფრთხოდ. თუშური ცხენზე არის ესეთი მითოლოგია, რომ თუშური ცხენი არის პატარა, უნდა იყოს პატარა და ასე შემდეგ. ვფიქრობ, რომ ესე არ არის და ამის ჩანაწერები მოვიკვლიე კიდევაც და თუშური ცხენები სინამდვილეში არ იყო პატარა, უბრალოდ რამოდენიმე ათეული წლის განმავლობაში, როდესაც თუშური ცხენის სელექცია ფაქტიურად შეწყდა და ეს უბრალოდ დაირია, ამან გამოიწვია ჯიშის დაკნინება. თუშურ ცხენს დაჭირდება რამოდენიმე ათეული წელი და დაიბრუნებს, რა თქმა უნდა, ძველ იერსახეს და შეუძლია, რომ გაიზარდოს 150 სიმაღლის და 155-მდეც. რაც საკმარისია სპორტისთვის, საკმარისია გადაადგილებისთვის და მნიშვნელობისთვის. ამას უბრალოდ დაჭირდება სწორი ჩართულობა, ადამიანები, რომლებიც ამას გააკეთებენ და მოშენებას დაიწყებენ, დაჭირდება სწორი შერჩევა, დაჭირდება ნუმერაცია, საგვარეულო ნუსხები ცხენების, რო არ მოხდეს ინბრიდინგული შერევები. მე რასაც შემიძლია ვაკეთებ იმაზე, რომ მყავს იშვიათი ეგზემპლიარები, შერჩეულები, არ ვწყვეტ ამას, ვარჩევ. აი მოვიდნენ კიდევაც ჩვენი მომავალი თაობები. ეს ორი დღისა.. გიგა დამპირდა, რომელ კვიცაც ხელს დაადებო, იმას გაჩუქებო და ეხა გადავიღებ კადრებს და მერე მომეხმარეთ, რომ ავარჩიოთ საუკეთესო კვიცი, რომ გამოვზარდო მერე როგორც საჭიროა ის. ისე, კაი. შენ გაზრდილი არ გაიშვას, მაგრამ მაინც. ეხა შევკაზმავთ ცხენს, მე მოვემზადე საჯირითოდ, გამოვიცვალე და გავინავარდებთ. ჩემი მასპინძელი ყურადღებას აღარ მაქცევს. აი ესე. ვითომ პროფესიონალი ვარ და ყველაფერი ვითომ ვიცი როგორც უნდა, ესე მოვიქცევი. თავს ისე დავიჭერ, ვითომ ყველაფერი ვიცი. თუ გინდა მომხედე. შემომხედე, აბა. საერთოდ ზურგს რომ აქცევენ, არ მიყვარს. პირიქით. სადაურია? თუშურ ცხენზე უნდა დავჯდე მეგობრებო. всё, მორჩა, გაჩი კამერა, წავიდით. მაგის ნახე რა. აბა კარგი ჯირითი მისურვეთ მეგობრებო. იმედია ყველაფერი კარგად ჩაივლის და თქვენ ლამაზი კადრები გელოდებათ წინ. წვიმამ რო გადაიღო, ეგ კარგია. თორე დასასრულებელი გვქონდა საუბარი. ბოლი ძალიან სახეზე ხო არ გვაქვს? იცი რა მითხარი, ეხა ჩვენ ვსაუბრობთ აქ რაღაცა ნუ ლამაზ რაღაცებზე, ისტორიას ვყვებით, ასე ის. აი სირთულე რა იყო ამ ყველაფერში? აი გქონია მომენტი რომ გიფიქრია, რომ აი არ მინდა, ან ვერ შევძლებ, ან მარტო რთულია, ან გვერდით არავინ არ მიდგას. აი ან რა სახის სირთულეები შეგხვედრია ხოლმე გზად, როცა ამ პროცესში იყავი? იცი როგორი რამეა, როცა რაღაცას თავიდან იწყებ და ქმნი და თან ამის წამომწყები ხარ ქვეყანაში, სირთულეები იყო ძალიან ბევრი რა, აი ძალიან ბევრი, რომ ვერ დავითვლი იმდეს და ძალიან ბევრი მომენტი ყოფილა ისეთი, რომ აი ამ მომენტში, აი რა გავაკეთო, რომ ამ სირთულეს აუარო. მაგრამ რაღაცა ანუ არ უკან დახევის საშუალებას საკუთარი თავი არ გაძლევს თითქოს რა. ყოფილა მომენტი, რომ ცხენი ხდება ცუდად, საქართველოში მხოლოდ ერთი ვეტერინარი ყავს და მიწევდა ძალიან ბევრი პრაქტიკის და გამოცდილების მიღება იმაზე, რომ ან უცხოეთში ვეკითხებოდი ჩემს მეგობრებს ან იმას და ისეთი რაღაცის გაკეთება მე ვიცი რომ შენ თვითონაც გაგიკეთებია ხო ისეთი რაღაცა ოპერაცია გაკეთება მომწევია, რომ ანუ რაც არ ვიცი, უბრალოდ ან YouTube-ზე ვუყური, ან იქ, მაგრამ მეტი გზა არ მაქვს, ანუ უკან დასახევი არ მაქვს. გიყურებს ცხოველი, რომელიც თვალებით თხოვს შველას. და უნდა გადაარჩინო. ანუ უბრალოდ ვერ დატოვებ, ჯობია რომ ამ დროს ყველაფერი გააკეთო, რაც შეგიძლია. მე ხშირად მეკითხებიან რა არისო საცხენო სანატორიაში ყველაზე მნიშვნელოვანიო და ცხენის ფსიქოლოგია მეთქი პასუხობ, ზოგი მიგებს, ზოგი ვერა. ანუ ფსიქიკურად და მორალურად ძლიერი ცხენი მაშინ არის, ესეთი რაღაც ხდება ხოლმე. არსებობს შიშები. ანუ ადამიანსაც ხო აქვს ფობია ან შიში. ასევე აქვს ცხენს. აი რისი ეშინია ცხენს მაგალითად? ცხენს შეიძლება ფერების ეშინოდეს, მკვეთრი ფერების, ხმაურის. აი წეღან ვამბობდი მკვეთრი მოძრაობის. მკვეთრი მოძრაობის, რა თქმა უნდა, რაღაცა სიახლის შიში და ამის გადალახვა შეიძლება იმით, იმდენს უნდა მიაღწიო. ანუ ეს ჯერ უნდა აღმოაჩინო, რომ ამის ეშინია რა თქმა უნდა. ანუ ეს რთული არ არის? ეხლა ამის მიხვედრა მაგალითად მწვანე ფერის ეშინია თუ ყვითელის, თუ წითელი, როგორ ხვდები? არანაირად არ არის რთული. ანუ ცხენი თვითონ ავლენს თავის შიშს ურთიერთობაში. ანუ ხო დადიხარ, ან უნაგირი მიგაქვს, ან რაღაცა თვითონვე ხვდები, ფრთხება და ეშინია. იმდენს უნდა მიაღწიო, როდესაც ცხენი ფრთხება ხშირ შემთხვევაში არის ხოლმე, რომ აძალებენ ხოლმე იმ რაღაცის. ანუ ნაგირის დადგმას, ან გაკეთებას. ნუ სამწუხაროდ შევსწრები ვარ ესეთ ფაქტს, რომ აი შევესწარე ერთხელ ესეთ ფაქტს, რომ ცხენის მანქანების ეშინოდა და პატრონის ცემდა. და ამ დროს ის თავისიც ყოფნის რო ეშინია და თან პლუს ცემ და ის მარტო შიში კი აღარ არის, ცემასაც ელოდება უკვე და ორმაგად ეშინია და ეს არანაირად არ შეიძლება. ბავშვობაში არ დავიბადე და გავიზარდე და სკოლის პერიოდში ვიყავით ძალიან ბევრი მეგობარი. აქ სულ სავსე იყო. სავსე იყო. მთელი ქუჩა ყოველი დღე საღამო ცხენებით ვიყავით რაღაც და ეხლა ისე აღმოჩნდა, რომ ჩემი მეგობრები ზოგი ევროპაშია წასული, ზოგი სხვა რაღაცა მიმართულებით და აქაურობა დაიცალა და იმედი მინდა ვიქონიო, რომ ისეთ სახელმწიფოში ვიცხოვრებთ, რომ ვიცი როგორ ენატრებათ ამ ადამიანებს, აქ დაბრუნება, თავიანთ ეზო კარზე ყოფნა და მინდა რომ აქაურობა გაცოცხლდეს. რაღაცა ჩემი წვეთი სიცოცხლის მარცვალიც მინდოდა რომ შემომეტანა აქ ისევ რა, რაღაც დაბრუნებით და აქ რომ მოდიან ხოლმე სტუმრები და რაღაც ხალისდება აქაურობა. ძალიან ბედნიერი ხარ, ხო? მე უკვე ბედნიერი ვარ. გაჭენებული ცხენის რიტმით ცხოვრებას ჯობს, რომ ბევრი რაღაცა მოვასწროთ ამ ცხოვრებაში. ერთია, როდესაც ცხოვრობ, შენს ცხოვრებას ცხოვრობ ადამიანი და მეორეა რა რჩება და გრძელდება შენს შემდეგ. და ჩემი მიზანი ალბათ უფრო ისაა, რომ შევქმნა ისეთი კარგი ცხენი, ჯიში, რაღაც შედეგები, ადგილი თუნდაც ეს რანჩო, ან რაღაც ისეთი, რაც ჩემს შემდეგ იცხოვრებს და იქნება. დიდი გეგმა და დიდი მიზანია და მინდა რომ ყველაფერი ისე იყოს, როგორც შენ ხედავ შენს თავში. მე მგონია რომ ყველა ადამიანის მიზანმიმართულება ეს უნდა იყოს, ალბათ ხის დარგვას როდესაც გულისხმობენ, მე მგონია ეს, რომ რაღაც ისეთი უნდა გააკეთო, რაც შენს მიმართ, შენს შემდეგ გაგრძელდება. ეხა კამერას ვხედავ? ხედავ. კაი. დღეს დავასრულოთ ჩვენი ეპიზოდი და შევხვდებით შემდეგ პერსონაჟთან. გამოიწერეთ ჩვენი არხი და ბევრ საინტერესო ამბავს გაიგებთ გვირდებით. ნახვამდის. დაიმშვიდობე. ნახვამდის თქვენს მაყურებელს, რომელიც დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრი იქნება სულ მალე. ძალიან კარგი. შენს პირს შაქარი.